საქართველოს ნატოს გენერალური მდივანი ეწევა აზერბაიჯანში ვიზიტის შემდეგ იენს სტოლტენბერგი საქართველოს პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შეხვდება. სტოლტენბერგი ირაკლი კობახიძესთან ერთობლივ პრესკონფერენციასაც გამართავს, რის შემდეგაც 19 მარტს საქართველოდან ერევანში გაემგზავრება და სომხეთის პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შეხვდება. რა არის ვიზიტის მიზანი და რა საკითხებზე უნდა გაამახვილოს ქართულმა მხარემ ყურადღება? საკითხი პოლიტიკური შეფასებებისაგანია. Stoltenbergis viziti, პირველ რიგში არის მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის გლობალური უსაფრთხოების არქიტექტურა ჩვენ სასარგებლოდ იცვლება, ამიტომ უსაფრთხოების ქოლგა, რომელსაც ქმნის ნატო, მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის, შუა დერეფნის განვითარებისთვის, თუმცა რეფორმებს არ ახორციელებს ივანიშვილის გუნდი. Არის ზოგადად ვიზიტს გააჩნია, როგორი იქნება წარმატებული, წარუმატებელი, როგორი პასუხები და კვაყოფილები წავაქედან თუ ვიზიტის შედეგად ისე გაიცნო ქართული ოცნება როგორც ჩვენ ვიცნობთ არ ამგონია კარგი ვიზიტი იყოს მაგრამ იქნება რამე კარგიც დაგვიტოვოს და ძალიან არ შევირწყინოთ თავი ნატოს გენერალური მდივანი ღიად ხალხს უსვამს დემოკრატიული რეფორმების აუცილებლობას როგორც წინაპირობად ნატოში წევრობისთვის და წინასაარჩევნოდ მათ შორის ამ მოცემულობაში ოდესაც ნათქვამია რომ ევროკავშირისთვის ხანაბიჯი ანალოგიურად ნატოში წევრობისთვისაც არის მნიშვნელოვანი ეს იქნება კიდევ ერთი შეძახილი ქართული ოცნებისთვის რომ რეფორმები გაატარონ რამდენადაც რეფორმების გარეშე საქართველო არათუ მხოლოდ ევროკავშირის წევრი არამედ მათ შორის ნატოს წევრი ვერ გახდება არის გამოხმაურება და შედეგი იმ ვიზიტისა, რომელიც სულ ორიო დეკვირის წინ ირაკლი კობახიძემ ბრიუსელში განახორციელა და სადაც მას ძალიან წარმატებული და შედეგიანი ვიზიტი ჰქონდა, როგორც ევროკავშირის ხელმძღვანელ პირებთან შეხვედრების ფორმატში, ასევე ნატოს გენერალურ მდივანთან და ნატოს შესაბამის სტრუქტურებთან შეხვედრის დროს. ამით ნატო კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს და აფიქსირებს, რაოდენ პრიორიტეტული არის საქართველოსთან ნატოს თანამშრომლობა. Ხას უსვავს იმ გარემოებას, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა უნდა იყოს დაცული და აღიარებული და საქართველოს აღიარებს იმ ტერიტორიულ ფარგლებში, რაც საერთაშორისო სამართლით და საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ არის აღიარებული. ნატოს გენერალური მდივნის ბატონ სტოლტენბერგის ვიზიტი ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხელისუფლებისათვის. თქვენ კარგად მოგახსენებათ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ნატოსთან ყველა პლატფორმაზე. ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვიმსახურებთ მაღალ ყურადღებას ნატოს მაღალ ჩინოსნებისაგან, რადგან საქართველომ დაიმსახურა ეს წლების განმავლობაში თავისი რეფორმებით, ნატოსთან თავსებადობის ყველანაირი ძალისხმევით და რაც თავარია დაურილი სისხლით, რომელიც საქართველომ საკუთარი გენოფონდის ხარჯზე გაიღო ნატოს ყველა მისიაში, რომელიც იქნა განხორციელებული უკანასკნელი ათეული წლების განმავლობაში.